დახმაურიანი განხილვა საკრებულოში, ეს არის ახლა ჩვენი დისკუსიის მთავარი თემა. ოპოზიციის შენიშვნები და უმრავლესობის არგუმენტები გვერდებიან ჩვენი სტუმრები. ტრისტან ჯინჭარაძე, ფრაქცია ქართული ოცნება და ირაკლი აბესაძე, ნაციონალური მოძრაობა. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმრები და პასუხობთ კონტაქტის შეკითხვებს. ბატონო ტრისტან, პირველი შეკითხვა მემექნება თქვენთან საუბრობისა. მერის გადადგომის შესახებ ბოლო დღეების განმავლობაში ინფორმაცია ვრცელდება. გუნდი შიგნით ხომ არ იყო ამ თემასთან დაკავშირებით განხილვა, მართლაც ცდილობს თანამდებობას დავით ნარმანია. ეს საუბრები ნამდვილად არ ყოფილა გუნდის შიგნით, არც გუნდის გარეთ. უბრალოდ ეს იყო მოარული ჯორები, რაც საიდან იღებდა საფუძველს, ნამდვილად ვერ გეტყვით. არანაირი განხილვა ამ მიმართულებით არ ყოფილა და ბატონი დავითი აგრძელებს თავის მოვალეობას და ვფიქრობ თავისი ვადის ამოწურვამდე კიდევ ბევრ საქმეებს გააგებს. თუმცა განსხვავებულია ოპოზიციის მოლოდინი. ოპოზიციაში ამბობენ, რომ დავით ნარმანია გეგმავს თანამდებობიდან გადადგეს. დისკუსიაში შემოვიყვან ახლა ირაკლი აბესაძეს. ბატონო ირაკლი, რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ და საიდან გააჩნდა საერთოდ ეს ინფორმაცია, რომ შესაძლოა დავით ნარმანიამ იანვარში თანამდებობა დატოვოს? მოგესალმებით. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ორი ოდე სიტყვი დავით ნარმანიას მუშაობის შესახებ და რატომ უნდა გადადგეს ის და ამაზე მეტყველებს მის მიერ გატარებული. რატომ უნდა გადადგეს თუ გადადგება? ინფორმაცია საიდან გაჩნდა თუ გაქვთ ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით? მის მიერ გატარებული ერთი წელი თბილისის მერიაში, ეს არის კორუფცია, მხოლოდ საკუთარ ნათესავებზე ზრუნვა, შეუსრულებელი დაპირებები, ელემენტარულად მოუწესრიგებელი გზები და მე მინდა გითხრათ, რომ ეს არჩევნების მოახლოებასთან ერთად, რა თქმა უნდა, დავით ნარმანია თავის თავსამთავრობო გუნდთან ერთად იქცა ტვირთად ქართული ოცნებისთვის. ქართულ ოცნებაში ფაქტიურად გადაწყვეტილია, რომ დავით ნარმანია აღარ უნდა იყოს მერი, მათ აპკოლებთ ერთადერთი. მერის გადადგომის შემთხვევაში ინიშნება შუალედური არჩევნები, ხოლო შუალედურ არჩევნებში მათ გამარჯვების შანსი თითქმის არ აქვს. სწორედ საკუთარი დაბალი რეიტინგი, პოლიტიკური გუნდის დაბალი რეიტინგი არის მიზეზი ის, ოპოზიციის ვარაუდი და სუბრი, რომ დავით ნარმანია გადადგეს თანამდებობიდან. დავასრულებ, სწორედ აი ამას ეწირება თბილისელების ინტერესები, რომ ქართულ ოცნებას ვერ გადაუწყვეტია, მათ აწყობ შუალედური არჩევნები თუ არა, თორემ დავით ნარმანიას ბედი ნამდვილად გადაწყვეტილია. ის თბილისის მერი ფაქტობრივად არა. ბატონმა ტრისტანმა უპასუხოს თქვენს ბრალდებებს: კორუფცია, შეუსრულებელი დაპირებები, მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა, გზები. გისმენთ ბატონ ტრისტან? ის რომ შარშანდელი, უბრალოდ ლევანდელი 2015 წლის ბიუჯეტის შესრულების პროცესში იყო გარკვეული სირთულეები, ის რომ გარკვეული პროექტები თლად ისე ვერ შეცრულდა, როგორც ბიუჯეტიდან აუთვისებელი მილიონობით ლარი. სამწუხაროდ გარკვეული თანხა ალბათ მართლაც და დარჩება საბოლოოდ ბიუჯეტში აუთვისებელი, თუმცა ეს არც პირველი შემთხვევაა და ალბათ არც უგანასკნელი, ეს ხდება ხოლმე, მაგრამ თავარია ეს არ იყოს მნიშვნელოვანი, ძალიან მნიშვნელოვანი თანხა და რაც მთავარია, რეალურად ის პროექტები, რაც სრულდებოდა წლების განმავლობაში, წარმატებულად ჩამოვარდა. 155 მილიონ ლარზე იყო პროექტების. კიდე ერთხელ დაუბრუნდები იმ უგაცრავად, მე ცოტა ცუდად მეშმის. კიდე ერთხელ დაუბრუნდები იმ თემას, რომ არავითარი განხილვა ბატონი დავითის გადადგომაზე არ ყოფილა, არანაირი გადაწყვეტილება არ არის მიღებული და აი ეს მოარული ჭორი ნამდვილად. კარგი, გასაგებია, მოდით გადავიდეთ ბიუჯეტზე. ბატონო ტრისტან, ოპოზიცია გადანაშაულებთ იმაში, რომ ბიუჯეტში გაზრდილია სახელფასო ფონდი და ადმინისტრაციული ხარჯები. თქვენ თავად შენიშვნები გააქვთ ნარმანიას მიერ მომზადებულ ბიუჯეტთან დაკავშირებით? ბუნებრივია, ჩვენ გქონდა შენიშვნები, მე დღესაც გავაჟღერე ეს შენიშვნები სხდომაზე. მოდით დავიწყე პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ მე რითიც დავიწყე დღეს ჩემი გამოსვლა, რომ ეს არ არის მდიდარი ქვეყნის, მდიდარი დედაქალაქის ბიუჯეტი. ამიტომ ჩვენ გვიწევს იმ მოცემულობის, იმ კონკრეტული თანხების გადანაწილება, რაც გვაქვს ბიუჯეტში და ეს არ არის ის თანხები, რომელიც ქალაქის ყველანაირი საჭიროებებს მაქსიმალურად დააკმაყოფილებს. თქვენი მთავარი შენიშვნა რა იყო ბატონ ტრისტან? მთავარი შენიშვნა იყო ის, რომ მთავარი შენიშვნა რაც ჰქონდა ჩვენ, იგივე ის, რომ თანხები უფრო მიმართულიყო, თქვათ, იგივე ბინადშენებლობებზე, იგი ავარიული შენობების გამაგრებაზე, იგივე გარკვეული თანხები დამატებოდა. რატომ არ გაითვალისწინეს თქვენი შენიშვნები თბილისში? აი ამას ვამბობ, ზუსტად რაიონულ გამგეობებზე გადასულიყო გარკვეული თანხები, გაზრდილიყო მათი ასიგნებები, ეს დიდ ნაწილად გათვალისწინებულია სწორედ ბიუჯეტში. თუმცა კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ყველა ის მოცემულობა, რაც სჭირდება ქალაქს, ბუნებრივია,
ამ ბიუჯეტით ერთბაშად ერთ წელიწადში ვერ დაკმაყოფილდება. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ისეთი პროექტების ბოლომდე კარგად მიყვანას, რომელიც ჯერჯერობით არ არის ასახული ბიუჯეტში, თქვათ, იგივე ავტობუსების შეძენაზე და იგივე თბილისის ნაგავსაყრელის. აი, გაზრდილ სახელმწიფო ფონდსა და ადმინისტრაციულ ხარჯებთან დაკავშირებით თქვენ შეკითხვები არ გაქვთ? ბატონო, თუ შეიძლება ერთხელაც გაიმეორეთ შეკითხვა. გაზრდილ სახელმწიფო ფონდსთან და ადმინისტრაციულ ხარჯებთან. გაზრდილ ადმინისტრაციულ ხარჯებთან შეკითხვები არ გაქვთ? მოდით მე ამ გაზრდილ სახელმწიფო გაზრდილ თუ არ გაზრდილ სახელმწიფო ფონდთან დაკავშირებით ასე გიპასუხებთ რა. თავარი ჩემი აზრით მერიის ჩინოვნიკმა რიგითმა თუ წამყვან პოზიციაზე ყოფმა უნდა მიიღოს ნორმალური ხელფასი იმისთვის რომ მან საქმე გააკეთოს და არ უნდა გავზომოთ ჩვენ მისი საქმეა იმით რა ხელფასი მიიღო არამედ რას გააკეთებს. არ უნდა გავზომოთ მისი საქმე ხელფასით, არამედ რა ხელფასით, მაგრამ მან ადეკვატურად უნდა შესაბამისი საქმე უნდა გააკეთოს და შესაბამისად თუ თავის მოვალეობას კარგად შეასრულებს, მაშინ ის იმ ხელფასის ღირსიც არის. კარგი, მინდა გამოეხმაუროთ ბატონ ტრისტანის მოსაზრებას გაზრდილ ხარჯებთან დაკავშირებით, ადმინისტრაციულ ხარჯებზე და ასევე სახელმწიფო ფონდთან დაკავშირებით. ასევე გითხარით, რას ეყნობა თქვენი ეს ბრალდება, რადგან დავით ნარმანი ამბობს, რომ ბიუჯეტის სწორედაც რომ სოციალურია. ეს თქვენი მთავარი ბრალდი ის იყო, ასე ვთქვათ, უკმაყოფილება ბიუჯეტთან დაკავშირებით. დიახ. ჩვენი უკმაყოფილება სწორედ უკავშირდება ამას, რომ ქართული ოცნების პოლიტიკის შედეგად ყოველდღიურად შევხედავთ კიდევ უფრო მეტად გაღარიბებულ მოსახლეობას. ფაქტია, რომ ლარის კურსი უფასურდება, ლარი ფასები კლავისდება, როგორც ჯანდაცვაზე, ასევე საკვე პროდუქტებზე და სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნივთებზე. ამის კვალდაკვალ სოციალური დაფინანსების მიმართულების შემცირება, რომლის აღიარება დღეს თბილისის მერს მოუწია და ჯანდაცვისა და სოციალური საკითხთა კომისიის თავმჯდომარემ განგვიმარტა, რომ ჯანდაცვის ხარჯები გავზარდნენ და ამიტომ შემცირდა და სოციალური მიმართულებაო, მაგრამ ეს მისაღები პასუხი არ არის, ვინაიდან სოციალურ მიმართულებას დაფინანსების მოკლება ამ სიტუაციაში ნამდვილად დაუშვებელია. სოციალური მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ როდესაც ბატონი ტრისტანი საუბრობს და ვეთანხმები, რომ ჩინოვნიკს უნდა ქონდეს სამართლიანი ანაზღაურება, მაგრამ ჩვენ ამას ვსაუბრობთ და ვაკრიტიკებთ იმ კონტექსში, როდესაც მერმა დღეს საერთოდ პასუხისგაცემა არ იკადრა, გაუზდიდა თუ არა ის როდისმე ავტობუსის მძღოლებს მეზომებს, მართლაც შეუსაბამოდ დაბალ ხელფასზე მუშაობენ თბილისის მერიის სისტემაში შრომის ანაზღაურებას. ამაზე პასუხიც არ გაქვსა, ამიტომ ამ კონტექსში, როდესაც ჩინოვნიკების სახელფასო ფონდი იზრდება, ამ კონტექსში ნამდვილად მიუღებელია, ნამდვილად არასწორია და პრიორიტეტები, რომ თბილისის მერიას არეული აქვს, ამაზე ძალიან დიდი ხანია ვსაუბრობ და ამას თბილისის მოსახლეობა ხედავს. ასე რომ სოციალური მიმართულებით თანხების კლება და ხელფასების გაზრდა სახელფასო ფონდის ნაცვლად იმ ადამიანებისა, ვინც მართლაც მძიმე შრომას ასრულებენ და სასარგებლო შრომას თბილისელებისთვის, იმ ადამიანებისთვის, რომ და რაოდენობა სხვადასხვა ჩინოვნიკებს უგულისო თბილისის მერმა ჩვენი პერიოდთან შედარებით უკვე 512 გაზარდა, ხოლო დასაქმების კრიტერიუმებზე აღარ შევჩერდები ყველას კარგად თასო საკუთარი მეგობარ და ნათესავების დასაქმებაში, როგორ ასრებდნენ ერთმანეთს, ხო? აი ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, თანხების გაზრდა არის მიუღებელი და პირიქით თანხები უნდა მომატებოდათ ავტობუსის ხარჯებს, ამგვენებს და ამაზე თუ ბატონი ტრისტანი გაუხსენს პასუხს, როდის გაეზდებათ მათ ხელფასზე, ნამდვილად კარგი იქნება, იმიტომ ეს ადამიანები ამ ინფორმაციას ელიან. ისმეთ ბატონ ტრისტან, კი ბატონო, გამოეხმაურეთ ირაკლი. რაც შეეხება ჯანდაცვას და სოციალურ მიმართულებებს, აქ ნამდვილად გაზრდილია სიგნებები. მე თავიდანვე ვთქვი, რომ ბიუჯეტის გადანაწილების პროცესში მაქსიმალურად მთავარია ეს თანხები ოპტიმალურად გადანაწილდეს და ამ კონტექსტში ნამდვილად გაზრდილია ეს მიმართულება. კონკრეტულად ახლა ერთ-ერთ პრიორიტეტს დააკლდა და მეორეს მოემატა, ვთქვათ, ეს არ არის გადამწყვეტი, იმიტომ საბოლოოდ ყველა ეს მთლიანად ჯანდაცვა და სოციალური მიმართულებები სწორედ მიმართულია ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობისთვის და მათი მდგომარეობის გასაუმჯობესებლად, უფრო სწორად ბევრ შემთხვევაში მათი გაჭირვებული მდგომარეობის შესამსუბუქებლად და ვთვლი, რომ ნამდვილად შესაბამისია ეს თანხები. თანაც საზოგადოება, ბატონ ტრისტან, იყო ჩართული ბიუჯეტის შედგენაში. მათი მოსაზრება გაითვალისწინეს? ბატონო, საზოგადოება თუ იყო ჩართული ბიუჯეტის ფორმირებაში? საზოგადოება ნამდვილად იყო ჩართული, ამას მოუგრუნდები, მაგრამ ერთსაც ვიტყვი უბრალოდ იმ კონტექსტში. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეხლაც წელსაც მაქსიმალურად დაკმაყოფილდა ის განცხადებები, რაც აი ჯანდაცვას და სოციალურ მიმართულებებს ეხებოდა და ბოლო კორექტირება, როცა მოახდინეთ ჩვენ ბიუჯეტით, იმის გამო, რომ გარკვეული თანხები კიდევ გჭირდებოდა ამ მიმართულებით, დავაკორექტირეთ, აი 2015 წლის ბიუჯეტი
მეტი და შესაბამისად გაუზარდეთ ასიგნებები ამ მიმართულებებს. მომავალში თუ საჭიროება მოითხოვს, ნამდვილად მოხდება ასეთი რამე. რაც შეეხება ჩართულობას, მოსახლეობის ჩართულობას, აქ სხდომაზე ნამდვილად არაჯანსაღად იქნა წარმოდგენილი ეს პროცესი სამწუხაროდ, იმიტომ რომ ითქვა თითქოს არ იყო ჩართული მოსახლეობა, არა და თითეულ გამგეობაში დაახლოებით 1000 კაცი გამოიკითხა თბილისის 10-ვე გამგეობაში და მათი აზრი ბუნებრივია გათვალისწინებული იქნა. მე თვითონ ვიყავი მომსწრე, როგორ მუშაობდა მაგალითად საბურთალოს გამგეობაში, გამგეობის თანამშრომლები როგორ მუშაობდნენ ამ გამოკითხვაზე. ოპოზიცია ასევე ამბობს, რომ ბიუჯეტის განხილვა და დამტკიცება მოხდა დაჩქარებული წესით. რატომ, რა არის ამის მიზეზი? მიპასუხეთ და უნდა დაგამშვიდობოთ. რას ნიშნავს ბიუჯეტის განხილვა დაჩქარებული წესით მოხდა? არ მოხდა. ბიუჯეტი განხილვა დაჩქარებული და ასევე დამტკიცებას მოხდა შემჭიდროებულ ვადებში, როგორც. არა, არანაირად, ეს აბსოლუტურად კანონის შესაბამისად მოხდა ყველაფერი. თავის დროზე შემოვიდა დაკორექტირებული ბიუჯეტი და დუტილის ბოლომდე უნდა მიიღო და მე მგონი მაინც დავა 31 დეკემბერს რო არ მივიღოთ, შეიძლება და ეხლა. გასაგებია, ბატონო ირაკლი, არ განიხილა საკრებულომ დაჩქარებული წესით ბიუჯეტი, თქვენი აზრი როგორია და ასევე თქვენ შეფასებებზეც მითხარით, თქვენ შენიშნებზე უფრო სწორად, მართულმა პარტიამ ფაქტია რომ არ გაითვალეს წინა თქვენი შენიშნები, ბიუჯეტი დამტკიცებულია. რა ბერკე კეთილი გაქვთ ახლა რომ შეცვალოთ რაიმე. თბილისელებს, თბილისელებს მომავალ წელს უარი უთხრეს რომ განხორციელებულიყო პროექტები ქალაქის საცოფებისგან განსაცვირთავად, ავტობუსის ღოლებს და მეზობლებს უარი უთხრეს რომ მათი სახელფასო ზრდა ყოფილიყო გათვალისწინებული სოციალურად შეჭირვებულ მოსახლეობას, ფაქტიურად შეუმცირეს ის სოციალური დახმარება და რაც ყველაზე მთავარია, კვლავ ფართოდ ღია კარი დატოვეს კორუფციისთვის, კორუფციისთვის რომელიც რაგინდ კარგი დოკუმენტი დაემტკიცებინა დღეს ქართულ ოცნებას, მის შესრულებას დიდ საფრთხეს უქადის, თქვენ თავად აღნიშნეთ მიმდინარე წლის ბიუჯეტში ათეულობით მილიონი ლარი რჩება. აუთვისებელი თანხები იხარჯება ხოლმე იმ მიმართულებით და იმ პროექტებით, სადაც კორუფციული მადის დაკმაყოფილება შესაძლებელია. ასე რომ რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, საკომისიო მოსმენების და სხდომის განხილვა ეს არის დაჩქარებული წესი განხილვა. მათ ქონდათ ორი კვირა, რომ კომისიური მოსმენები ჩატარებულიყო, ჩვენ კოლეგებს ერთმანეთში ვქონოდა არგუმენტების გაცვლის საშუალება და იქნებ ბატონი ტრისტანი დაგვთანხმებოდა ჩვენ შეთავაზებებზე, იქნებ ბატონი ჯაბა დაგვთანხმებოდა, ან პირიქით იქნებ ჩვენ დაგვთანხმებოდით მათ არგუმენტებს, მაგრამ მათ ამ პოლემიკა არ მოისურვეს. ერთი დღის განმავლობაში კომისიების ჩატარება და შემდგომ სხდომის მიყოლება, ეს რა თქმა უნდა ნიშნავს, რომ ბიუჯეტი დამტკიცდა დაჩქარებულად, იმიტომ რომ მათ არ სურთ ამაზე არგუმენტირებული მსჯელობა. ბატონი ირაკლი, მანდე იყო ბოლო რეპლიკის საშუალება მიცეთ ბატონ ტრისტანს, გისმენთ ბატონ ტრისტანს და უნდა დაგაჩნდეთ. არა, ნამდვილად არ ვიზიარებ იმ მოსაზრებას, რომ დაჩქარებულად დამტკიცდა ბიუჯეტი. 10-ში შემოვიდა ბიუჯეტის პროექტი და მას შემდეგ რამდენი დღეა თქვენ თვითონ განხილვით ასე არანაირად და მე თქვენთან რა ფორმატში უნდა შეგხვდროდით? განხილვა არ და არც იმას ვეთანხმები, რომ ეს ბიუჯეტი არ არის თბილისელებზე ორიენტირებული. პირიქით აქ უზარმაზარი თანხები სწორედ ამ მიმართულებით მიდის პირველ რიგში. ეს გვაჩვენა 2015-მა. თქვენ გეგონათ, რომ 2015 წლის ბიუჯეტიც მორგებული იყო თბილისელებზე, თბილისის 2015 წლის ბოლოს ამ შედეგიც მივიღეთ, კარგად ხედავთ. თუ თქვენ ეს მოგწონთ, არ მგონია რომ თქვენ ეს მოგწონდეთ, უბრალოდ ამას ვერ. არა, მე რა თქმა უნდა ვხედავ იმ პრობლემებს, რა პრობლემებით იყო ამ 2015 წელში. ბუნებრივია იყო ესეთი პრობლემები, ამას აუცილებელია მუშაობა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ახალი ბიუჯეტი კორუფციულია და საერთოდ ბიუჯეტის კორუფციულობაზე საერთოდ არ გეთანხმებით ამ მოსაზრებაზე, იმიტომ რომ შესრულების პროცესში რაღაც 1-2 ადამიანი ათასობით მერიის თანამშრომლებში თუ რაღაცას ჩაიდენს, ჩვენ სწორედ იმათ წინააღმდეგობით. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ყველაფერი. დიდი მადლობა. ჩვენი სტუმრები იყვნენ ფრაქცია ქართული ოცნება, ტრისტან ჯინჯარაძე და ნაციონალური მოძრაობიდან ირაკლი აბესაძე. მადლობა.